საქართველო 2003 მიენიჭა ირინა ონაშვილს. პოტენციური მის საქართველოს დარჩა. მის 17-ის ნიო კალანდაძის მის საქართველოს გუნდი შაშანდელმა მისმა სალომე ხელაშვილმა გადაულოცა. საუკეთესო ხუთეულში გასული გოგონების საერთაშორისო კონკურსებში მონაწილეობას მიიღებენ. ნომერი 23 არამიშვილი მის საქართველო 2011-ის ტიტულის მფლობელი გახდა. ნომერი 6 ჯანეტა თერთიყოშვილი. ნომერი 6
და მისი, რომელიც საკუთარ გულის წელს უკვე სხვას გადასცემს. თამაშიდან ნეორეთის 12 წელს ყველაზე ლამაზ გოგონებს დაასახელებს. ჩემი სიზონიც იყო თავის როზე, რომ მქონე და ეს ტიტული და ისტორიაში შევსულიყავი როგორც ერთ-ერთი ლამაზი გოგონა 2012 წლიდან, თუ ნებისმიერი რომელი წელიც იქნებოდა და ამიტომ მექსოული დაიძალ მაგარი გზნობარი, რომელსაც ხარ შენ ქვეყანაში ყველაზე ლამაზი ქალი. ყველაზე საპატიო ტიტულის და ტოიოტა რავოთხის მფლობელი კი ჩვენი მაყურებლისთვის უკვე კარგად ნაცნობი ანა ზუბაშვილი გახდა. იმის ცენტრის მოდელი Music Box-ის გადაცემა Fashion Time-ში არაერთხელ გეყოლებათ ნანახი. 20 წლის წითური ლამაზმანი ქართულ მოდის სფეროში უკვე ცნობილი მოდელია და მის მსოფლიოზე ჩვენს ქვეყანას სწორედ ის წარადგენს.